მაგ ადამიანმა აშშ-ს მინისტრობისას ქართული მიწა თუ ჩააბარა ოსებს, როგორც თქვენ ამბობთ. პრემიერ-მინისტრად რატო დანიშნეთ ბიჭო? ანუ შინაგან საქმეთა მინისტრად თუ დანიშნეთ და თქვენი თქმით მიწა ჩააბარა სეპარატისტებს. მაგაზე თქვენი ქმედება თუ იყო რომ მოდი ეს კაცი ვაფშე ქვეყნის პირველ პირად დავნიშნოთ. აი მაგაზეც კითხვები არ ჩნდება? კითხვები კი არა, ეგ უფრო დიდი დანაშაული არ არის? ანუ ამან გააკეთა საგუშაგო, გაირკვა რომ ეს deep state-ის დაკვეთით ასრულებს ქვეყნისთვის პროვოკაციულ ნაბიჯებს და შენ ეს ადამიანი გადაიყვანე deep state-ის დაკვეთით ქვეყნის პირველ პირად. ანუ deep state-ის დაკვეთით ვიღაცა რო რაღაც საზიანო ნაბიჯებს გავს ხოლმე, შენ როგორი საზიანო ნაბიჯი გადადგი, იცი? ქვეყნის პირველ პირად დანიშნე deep state-ის დაკვეთით და შენზე არ ვრცელდება ეგ სამართლებრივი მოთხოვნა, რომ რატო დანიშნე აგენტი deep state-ის დაკვეთით ქვეყნის პირველ პირად. ჯო, საგუშაგოს ჩადგმა ქვეყნის პირველ პირად აგენტის დანიშნვაზე უარესი რანაირა შენც აგენტი გამოდიხარ ბიჭო. შენ იგივე ქმედება არ რა იგივე უარესი კაცო? ხო და შინაარსობრივად შენც deep state-ის დავალებები გისრულები და თან პირველ პირად დაგინიშნია.